ჩემი არჩევანი არის ერთიანი საქართველო, ჩემი არჩევანი არის დაწყნარებული საქართველო და ჩემი არჩევანი არის ღიმილიანი საქართველო. საპრეზიდენტო არჩევნები ფაქტიურად გადაიქცა რეფერენდუმად იმაზე, რა მომავალი ელის საქართველოს. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ საქართველოს მოქალაქის დავალება არის ყველაფერთან ერთად. იმასთან, რომ დავამთავროთ ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობა, იმასთან, რომ არასოდეს ჩვენთან არავინ ბოროტად არ გამოიყენოს დემოკრატიული ინსტიტუტები. Ну, дарцмолет. Так, ты кавит.